ხო ვინ ვარ? არა, ეს განსაკუთრებული მეოჯახი. ე თუ არ ქალი კაცი. კაც. ქალი. ქალი. ქალი მეოჯახე. მე არა. რედაღამე ფუსფუსებს სახლიდან არ გადის. ყავს ულამაზესი ბიჭო. ესე იგი, მთელი ორი დღე ვცდილობ მეუღლე რა ვიყიდო არ ვიცი და მოდი წავიდეთ ერთად რა და ავარჩიოთ რამე ვიფიქრე. ესე იგი გუში დამირეკა და მეუბნება რა ვქნაო ვერ ავარჩიო. ნაზად მიუყვება გახსნას ზეგირამდე არ მოიცოდა? მოიცოდა გახსენე ახლა ხე რა. არიქა. შეგადე რა ინიციალები დაგიწერე აქ კიდე მოგილოცე ქალო. ოი შენ გენაცვალე მე მაცალე. რა ვიცი, ბევრი ვიფიქრე, ცოტა ვიფიქრე როგორც მეოჯახე. ცოცხი და პოლიჯოხი ხო არ სხვათა შორის მინდოდა ცოცხლი და პოლიჯოხის გაგზავნა, მაგრამ აი ესეთი სავარჩიე, რა ვიცი, ძალიან ვეცადე. ჩემი გოგო. ესეთი გასხვავებული. აი ჩვენ განსხვავებული. ამითი შესიძე სავალებია განსხვავებული. ესე იგი, ლა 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 გამით ბეილი. ნუ რა თქმა უნდა. ახლა ნინო შენ უნდა თქვა. უყვარს ჭამა. ძალიან. ხმა ქალია, კაცია. ჭამა ყველას. არა, მაცადე, დამამთავრებია. ბარეორ კაცს ჯობია ბევრად. ვიცით უკვე ვინ არის, ვიცით უკვე. სტუმართ მოყვარე. ე კარგი. ქალი ქალი მამაკაცი. დაიძე. მე ვეუბნები რომ ეკა სხვა რაღაცა მინდოდა, მაგრამ ახსენი ეკა სასწრაფო. ვერ ვქენი. ანგესი ერთი მეორეში ბადე ვაიმე ბრავო, ბრავო. აი რა დამას ერთი ასე არ მთავრდება ერთი ეგ ძელი ამაში ხო არ დამჩა რამე რაც რა დამჩა ჩემი ერთია და მოკლე დამჩა სანთელ მადროვეთ კარგი ამას შევიდა და მეორე თავით შეფუთული მაქვს ორი ხო. აა ორი იყო. აი სასანთლე უღრმესი მადლობა დენი რო არ იქნება ბათუმში იმედიანა ფიქრებით რომ კი შორდის დრო, ეგ გვენიჯა სანთელი. ჩავდებ ეხლა ისე შენ კაკას სხვა ჩადებ შენ გამოდი აქ. გამოდი აქ. ხო ოჯახის მუჭუჭი ვიღაცა მივიყევ, აღარა ვიღაცა ვიღაცა ეგია კარგმოთმული. ეგია კლასი. მერე არა მაგ სიტყვას ვერ ვიტყვი ეხლა ჩემზე კი არა, ვიღაცა ყველა ბიჭო ვიღაცა არა, მოსულა. გამოყალიბებული შემდგარი აი მისათითებელი ყველა თავი გამოვსწორებ ადამიანში მეგობრობაში ოჯახშიც ასე იქნება კაცი დიმიტრია გელოვანი. დიმიტრია გელოვანი. არა ქალია თუ კაცი ეგ კაცი ვის გვინდა გაფართოვება ბინებში დიდი მადლობა. დიდი ეს თქვენ მადლობა. ჩემო კარგო დიდი მადლობა. იანი რო არა ავალი სანთელში. ამას მე ვატყობ ხა ეს არის სადაა წერილი? პატარა და მძიმე. არა ვიდე აა მადლობა, დიდი მადლობა შემომევი. ეგ ის მაგავს, ნა? აბა ვერ გამახსენებინეთ ეგ ხუთი რა ბიჭო, ეს არ ყოფნის? ეს არ ყოფნის? კაცერ არ ყოფნის? ხუთი ბუყაო გახალდი ბუყაო. გუდებში წიგნი აღარ. წიგნი. აა მაგარი ჯოროწყობა შენთვის არ შენ გეიხარ, არა ბიჭო, ქახალდი მუყაო, მუყაო ქახალდი. ჩვენი ბინების გაფართოებიდან შემოსულ ფულებს შავდებ ამას. ყველაფერს ჩავდებ მაგაში დიდი მადლობა. სულ ფიქრობდი ამ ბოლო დღეებში ევროები და ვერ მოვახე. დიდი მადლობა. კარგია ახლა ჩემი ჯერია. მე ამ აქ რასაც შენ რატო დამბრძანე ვერ გაკინი რა. ბოდიშ. აქ მოლოცვა და ერთი სიტყვიანი. სადაა სათვალე, არ ვიცი. გილოცა. მე კი რაღა უნდა მომეცე. ეს უკვე მნიშვნელოვანი კვალიტეტს მიზადა. ამ ყუთს შევინახავ, ფოტოშოპის პირველად თამაშობ სანტაში ცხოვრებაში. მეც. და ამიტომ ძალიან არც ბავშვობაში მახსოვს. ეს ყუთი არ შემიცვალოს და თამაშად. ე ახლა შენ მიხედე შესაძლოა. ეს სიჩუმე. მე რა გადავეცი იმას ესე იგი როგორ ჰა? რამდენ წუთი წეს? ძალიან მესიამოვნა ვინც ამომივიდა ეს ადამიანი ისი სანტა ვიქნებოდა. პირველი ბევრმა იჩალიჩა გაეგო ვინ იყო ზოგმა სიკვანეში შემომიჩნდა ზოგი სიფხიზლეში შემომიჩნდა ზოგი მაინც ვერ გაიგეს. ამიტომ დიდი სიამოვნებით ამოხებისთან დაახასიათე, დაახასიათე. ამოვიდა ახასიათები არ უნდა დახასიათებო ყველაფერი არის. რაც საუკეთესო ეს არის ჩვენი მადონმა გელაშვილი. ყველაფერია, ხედავ როგორ დამახასიათა. უღრმესი მადლობა. კიდე დავამატებ, რომ ამ საჩუქრის არჩევაში დიდი მონაწილეობა მიიღო ჩემმა მეუღლემ, ძალიან დამეხმარა, იმიტომ რომ მე ძალიან დაბნეული ვიყავ. დამეყიდა არ ვიცი. დამეხმარეთ გავხსნა. აბა გავხსნა. კი გონო სანტა. მოიცა, მადონა სანტასგან. ასე რომ მოიცა. ეხლა ახლა რა ხდება? ჩაიკეტა, რე. ეხლა უნდა გამახვიდეთ ჩვენ დანაწილები. ნინიკო, დამეხმარე რა. ეს არის ისე საახალწლო სიურპრიზი და ეს ასე გავხდა. როგორი ჩართულები არიან, აი საყვარელია ძალიან დავდებ აუცილებლად. მაგით გაგაქსენდება გაჩვენე, მადონა, გაჩვენე ხალხს, გაჩვენე. გამოაძრო მოიცა, რაღაც. არა, აქ უნდა, მე მგონი უნდა ავანთო, კი, ხო? უნდა ანთო, მაგრამ უნდა გამოუძრო როგორი რაღაც. მიდი ნახეთ მაგდენი, აუ იგი არც მე ვიცი რანაირად. ერთი წვე რა ვქნათ, რა უნდა გავხსნათ. აი ჩვენი საახალწლო საჩუქარი. აგენაცვალე. აგენაცვალე. ეს ექიმი ქალი რო წახვალ შემდეგ იმაზე რა ქვია. ეტაპებზე ცხოვრების. ეტაპებზე შეგიძლია ესე გადაიკიდო. ჯანდაცვის სერტიფიკატი. ჯანდაცვის სერტიფიკატი. ძალიან დიდი მადლობა. დრობი რას დამდევ? ეს კაცი რას გადამეკიდა? ძალიან დიდი მადლობა, კახა, უღრმესი მადლობა, ნინო, უღრმესი მადლობა. ეს საჩუქარი ეს მინდოდა გელაშვილი მინდოდა საფულეში რაღაცები ჩახვედრას, მაგრამ ხელზეც არის, ხო იცი, დამოკიდებული რა ხელზეც ჩაი. და მაგის გულისთვის შევიდა. ძალიან მაგარი. ისე შენ იხელებ ისო უსვამდი მაგარ კუცაზე დაწუნებული ვარ დოლათიანი იქნებოდა. ეს საჩუქარი ეკუთვნის წნევადარტყმული ბიჭისგან. ხო, ეკუთვნის ადამიანს, რომელიც ყველას ძალიან მიყვარს, რომელიც მთელი მისი ცხოვრება შრომობს, რა ვიცი, ამ კედელს მიატყამს თავს, იმ კედელს მოატყამს თავს, რა არის გაწამაციაში სულ მისი მთელი ცხოვრება. საოცარი შვილები ყავს და ესესა გვპირდება, რომ ყველაზე მაგარი სიყვარულს მივაგერიო. როგორ საჩუქარი ვიყიდა მე? ოცნებად ყოფილა მაგიღონია. გოგო, არა უკეთე. შორს მოდი მართლა. არა უკეთე. აი, წავიდეთ სანახავად, არა. ეს ნათიას შერჩეული. სადაც არა გასული. და მაგაში სანთელი ჩასადები კიდე ჩემო ძმაო განდევს. აჰა, მარტო. მაგი ჩარჩებაო მითხრა. არ იქნებოდა სინათლე. მაგი ჩარჩებაო მითხრა. აი, დიახ. არა. ცხოვრებაში არ დავავიწყდება რა ეს. აი სანთელიას რა შემიძლია. ეხლა ვინდა კიდე მე დავრჩი მე. მე ცოტა მე რო მითხეს ვისიც ვიყავი რომ გავიგე ცოტა ორი იცი რასაც ვარჩევდი და ვეძებდი. ეს გოგეში მინდოდა წასვლა, მაგრამ მე უფრო პრაქტიკული მივაგენი რა თქვი. ვინეწევა ყველაზე მეტ სიგარეტს, ვინეწევა ყველგან. ხო. ერეკლე გიორგი. ერეკლე, კი ბატონო. აჰა. აუ შეგე იღობავ თავს. მაგას შეეჩობა, შეუბედროდა ხო? არა უშავს, გადავიდეს უკვე და არაყი კიდე გიდაულია, მაგრამ არაყი შამპანიოს აუცილებლად ავონაზღაო. ესე იგი კაი ბატონო. შემდეგ. ახლა შემდეგ კიდე მებრუნდებ. ხო, კიდე მებრუნდებ. აჰა. ესე იგი. ეს კიდე ბევრია, რაღაცა რო შეხედავ და ჰარმონიას რო იგრძნობ წყვილისგან. ოღონდ ამ ჰარმონიას ერთი მინუსი აქვს, ბიჭო, რაღაცა ენატრებათ სულ ერთმანეთი რა. ერთი ლიხს იქით და მეორე ლიხს აქით. სულ ენატრება, სულ მოდის. ჩვენ ვაეჭვიანეთ, მაგრამ ჯერ ვერა, ისე ბოლომდე ვერა. სადახა რობიკო? თქვენი ეს საჩუქარი. ჩემია ეს. თქვენი ეს საჩუქარი. ეს პური ცხოველი რაჭინსკი ახლა რაღაცა ესეთი. ნახო აბა რა. რა გადამფოთიანო. აი მე რობი რაჭის არის და პურუკა ვინ გამოაცხოს აბა. ხახადი მოყავ. ლუტაბლა. ულამაზესი. ძალიან ლამაზი. გადასარევი. ნოვოსელიას ვაკეთებ რა ნოვოსელია ქორაზე. და კიდე და ჭიქით ხელში. ერთი რამე უნდა ვთქვა ახლა ჩემ სანდასთან დაკავშირებით. ბათუმში გავათამაშეთ ჩვენ როგორც მოგეხსენებათ და რო ამოიღო გოგამ თავისი სანტა, სახე გაებადრა. ჩემთვის ეს ყველაზე დიდი საჩუქარია. თურმე მე ვყოფილ ვარ, ფიქრობდი ვინაა ის ბედნიერი ასე რომ მოეწონა გოგა. მადლობა სიყვარულო. შიში მოგევლები. ახლა მე დავიწყებ. ესე იგი ნუ მეოჯახე როა, გადასარევი როა, მეგობარი როა, ასე შემდეგ ეს ყველას ეხება და ცოტა დაიმნევით, მაგრამ ეს ადამიანი ღმერთმა დაგვაწესა ერთმანეთს როგორც მეგობრები. ორ ადგილზე მთელი ცხოვრების მანძილზე ვემზადებოდი და ორივეგან ერთად ვიყავით. მერე სამსახურში ყველგან ერთად ვიყავით, სკოლაზე არ ვაპარაკობ და ამას ავაშევთ. მოუშორებელი ხარ, მოუშორებელი. ომე. აი ეს არა, ეს არა. ეს საჩუქარი დამაგიდო, მაგრამ გაცერია რა. ჩემ სახელი დამაგიდო. ასე ამა. ვა შეგენაცვალე. აი იგი არის ამაში ჩაასხა გემრიელობას და მიგრა. მადლობა. გასწრებულიც მოგვიტანა, მე დამაგი აი გამოვიდა. არ დავა. დამთავრდა? ახლა დამთავრდა? თემური მუნდა თქვას. თემური მუნდა თქვას. გადასარევი ხალხო. ვიღაცას რაღაცა უნდა აჩუქო. დიდებული ადამიანი. ხალხი გამოდის ოსკარ უკავია, ხეში რა იკავია? დაჯადაბაზაბარა ვითხარ გამაგე. ოსკარი წავადი. შენ გენაცვალე, აი და ყველაფერი. უღრმესი მადლობა. ჩემთვის ოცემისთვის. ანალოგიურად მინდა რომ გადავცე ლამაზ წყვილს, დიდებულ ადამიანებს. გოგა. ერთი დარჩა და გოგო დარჩა, გოგო დარჩა, გოგო დარჩა. აჰა. გოგა დარჩა. ხო, და, ეი, და. ყველაზე დიდი ხუთი მე შეხვდა. შენ გენაცვალე. მაწერი გვერდზე. რა გაესატა, რა გაესატა. მუყაო ქაღალდი აქ ნახე შენ. ქაღალდი მუყაო. აბა დავიწყე. გენაცვალე შენ. ეი, ბიჭო. გოგოს ბანკი. აჰა. დედა ბიჭო თემური. ე პატარა ყვითელი და მძიმე არა, მანამ ეს დიდი და მძიმე. ნახე როგორ მეხმარება რობიკო. შებინე ჩხუმელი ძმა. მაინც უფროსი. გაჭისერის თავი. ნახე რა ყოფილა. რა ლამა. დილოცავ რაჭის კნეინა მიყვარ ხვალ ქვესენი ჭირი მე ეს როგორ დავმძე. ბაჩუ. ბრავო. თითო წელი არის ჩვენი 10 წლეული ზამთვრელი. შემდეგ სანტაზე 6-იანს მაგვაჩუქებენ ამნაირს, ბაჩუ. ძალიან ლამაზია, დიდი მადლობა. თემურის დიდი მადლობა, შენ დიდი მადლობა, შეგენაცვალე. მე გასარჩეული იქნება. არ გამიფუჭო. არ გამიფუჭო. თურმე როგორი ასვამი ყოფილა იმ დღეს ტარიელი. აი ჩემ შვილებს და შვილიშვილებს ფიცავარ. ტარიელს ვეკითხები, რომ დაურეკე. ნინოსთან და ქვარიანთან ხო დარეკა? ხო. ბალავაძე იყო იქ. დედას ჩემ შვილიშვილებს ფიცავარ. უღრმესი არაო. ისიც ან არ ახსოვს, ან დამიმალა. რომელი? დედას ფიცავარ. ნატალიას ფიცავარ თუმცა ნინოსთან იყავი მე. შემოკლედ ისახა პაპარაცი ხარ სულ და. ხო და ბალავაძე ვინმეს უთხარი მეთქი? ნუ ბაღვალა გომრობი. ეს ორი და რომ ითხრა, არაო, ეს ორი გამოვიცხე. მეთქი ვინ არის? არ დამიძვერია და. ხედა? აი. აი. ჩვენმა სანტამ უკან დაგვებრუნა. მე ორი სანტა მყავდა. ეს არის სანტა. მე ორი სანტა მყავდა. ოი შეგენაცვალე. ჰე, განსხვავებული დალია. მადლობა გუზი. ეს კალი კარგი ძალიან კარგი. ეს იყო პირველი, ამიტომ გამოუცდელი მოდი. პროფესიონალ. ძალიან კარგი იყო. დავაპაუზოთ, ხო? Arrivederci, efendim.